Ditoloba, Nisli, Karbuki, Hinoa, Uamindoba, Sakartveloshi. Deda Kalakshi, Central Kuchebi, da Ziritadi Kuchebi, Gatsmendilia. Sachekna, probleme cu transport. Shuamtashi, Mumatriel Sukan. Modroba, sa tranzito Gzebze, Cheperhebulia. Sakartvelos ex-prezidenti mistvis Magnitskis aktis kartul analog sitkhovs. Saakashvili sia unda arsebobdes mzgavsat Qaramurzis siisa da Magnitskis siisa. Ra pasukhi miigo Heritage Foundationisgan da ra sheidzleba miigos kartuli otsnebisgan. Saakashvili sia arsebobs 2013 წლის ივნისის თვეში ამოჩენილი იყო სამეგრელო სამალავებში სია კასრებში. Saakashvili sia tu kasrebis sakmisia. Ხუთი ჭრილობა დანით გულის არეში. Ქართველი შეფმზარეული მოსკოვში ტაჯიკმა ქალმა მოკლა. ხალი მეორე რომელიც ჩანს კადრში, რომელიც აშველებს. ორივე ხელი ჰქონდა დაჭერილი და ამან დრო იხელდა და მრავლობით ჭრილობა მიაყენა დანით. რა მოხდა სახინკლე თბილისოში? ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Conocurat curier 9 საათზე დღეს 9 იანვარია გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოში დობისა. Სამზარეულოს დაანით მოკლული შეფმზარეული, მოკლული ქართველი ამკვლელი კი ტაჯიკი ქალი, რომელმაც მზარეულს გულში დანა 5 ჯერ დაარტყა. მოსკოვში მდებარე სახინკლე თბილისოში მომხდარი მკვლობის ამსახველი კადრები ინტერნეტით ვრცელდება. ვიდეოში ჩანს ფიზიკური დაპირისპირება და დაანის დარტყმის მომენტი, რის შემდეგაც 51 წლის მამაკაცი იატაკზე ეცემა. Sastrapo dahmareba Msoso Beraia, romelis gaxnis dghidan kartul sakhinkleshi shepmzareulat mushaobda ver gadaarchina. 36 წლის ტაჯიკი ქალიკი, რომელიც მკვლელობის შემდეგ ადგილიდან გაიქცა საკუთარ სახლთან დააკავეს. Სასტიკ დანაშაულს წინ უძღოდა კონფლიქტი ერთ-ერთი ვერსიით მამაკაცი ქალს სხეულზე შეეხო. Სხვა ვერსიით კი შეფმზარეული უკმაყოფილო იყო დამლაგებლის მუშაობით და მას ფიზიკური შეურაცხყოფაც მიაყენა. Კვლევა სამზარეულოს დანით რუსეთში ქართველი შეფმზარეული 51 წლის მამაკაცი დამლაგებელმა ქალმა მოკლა. Სასტიკი დანაშაულის კადრები სოციალურ ქსელში გავრცელდა. Სათვალთვალო კამერით გადაღებულ ვიდეოში ჩანს დანის რამდენჯერმე დარტყმის ფაქტი, რის შემდეგაც დაჭრილი ადგილზე გარდაიცვალა. Soso Beraia Moscovshi kartul restoranshi bolo ramdenime tseli mushaobda mkveli imave obyektis akhali tanamshromelia. Gavrtselebuli informatsiit 36 tslis damnashave kali tajiketis mokhalakia da restoranshi ramdenime kviris tsin dasakmda. Video chanatseris mikhedvit mkvelobamde tanamshromlebi ertmanets fizikurat daupirispirdnen. Mzareulisa da damlageblis gashveleba restoranis sva tanamshromlebma ushedegot tsades. Ert-erti versiit damlagebeli kartul mzareuls sheuratsqopashi adanashaulebda და კონფლიქტიც ამას მოჰყვა. Რამდენიმე წუთში კი დაპირისპირება მკვლელობით დასრულდა. Მომხდარზე აქტიურად წერს ადგილობრივი მედია. Რუსული პრესის ცნობით დამნაშავე ქალმა გაქცევა სცადა, თუმცა ის პოლიციამ მომხდარიდან მალევე საკუთარ სახლთან აიყვანა. რესტორანში, სადაც დანაშაული მოხდა, კურიერს შეკითხვებზე არ უპასუხეს. Მეტი ინფორმაცია აქვს მოსკოვში მცხოვრებ ქართველებს. Კურიერი ერთ-ერთ მათგანს ესაუბრა, ირკვევა, რომ სოსო ბერაიას გულის არეში 5 ჭრილობა ჰქონდა. Ეს ქალი, რომელიც მან დამლაგებლა ჭუჭულს მეცხოვრად მუშაობდა, ცხოვდა და იწვევდა ამას ძალიან ხშირად, არასრულებდა თავის მოვალეობას. იმდენად უწმაწური სიტყვები უთხრა ქალმა ამ კაცს, რომ მოკიდა ხელი და ცოტა აზე მოეყვანა უნდოდა. ქალი მეორე, რომელიც ჩანს კადრში, რომელიც აშველებს. ორივე ხელი ჰქონდა დაჭერილი და ამან დრო იხელდა და მრავლობით ჭრილობა მიაყენა დანით. 5 ჭრილობა, აქედან ერთი გულშია სასიკვდილო. მოგიკლეს რა, მაგარი კარგი ადამიანი. სოსო ბერაია ბოლო 20 წლის განმავლობაში რუსეთში მუშაობდა. მისი ოჯახი სამეგრელოში ცხოვრობს. კურიერი ხობში იმ სახლში მივიდა, სადაც გარდაცვლილი უახლოეს დღეებში უნდა ჩამოასვენონ. ცნობილია, რომ რუსეთის საგამოძიებო უწყება მცხედრის ექსპერტიზა უკვე დაასრულა. თანამშრომელი იყო, ერთად მუშაობდნენ რესტორანში იქა და მოხდა რაღაც კენკლაობა და კენკლაობას აყვა. ეს ქალი და ჩაარტყა დანა რა, სასიკვდილოდ გაიმეტა. შერჯერობით არაფერი არ ვიცით. მოკლულია, მაგი ვიცით მეტი არაფერი. როდის ელოდებით ცხედარს? დღეს გადმოასვენეს სამშაბათს. ოჯახი ვარაუდობს, რომ ცხედრის გადმოსვენებას 2 დღე დასჭირდება. პარალელურად გრძელდება გამოძიება. სამართალდამცველებმა უკვე გამოკითხეს თვითმხილველები. Სხვა საგამოძიებო მოქმედებები ტარდება შემთხვევის ადგილზე. რესტორანისა და ცისხლიანი გარჩევა მოხდა, ჯერ ისევ დახურულია.
24 საათია საქართველოში ტექნიკური მარილი ყველაზე საჭირო პროდუქტი გახდა. მხოლოდ თბილისში და მის შემოგარენში დაყრილია 200 ტონამდე საგზაო მარილი. წლის პირველ მათოლმა პრობლემები თითქმის ყველა რეგიონში შექმნა. ჩაკეტილია გზების ნაწილი, უმეტეს უღელტეხილებზე კი გადაადგილება შეზღუდულია. თოვლის საფარმა მაღალმთიან რეგიონებში 80 სანტიმეტრს მიაღწია, ზემო აჭარაში კი უხმა ნალექმა ელექტროგადამცემი ხაზებიც დააზიანა. Tumca problemele მხოლოდ აჭარაში არ არის, თელავში დღეს საზოგადოებრივი ტრანსპორტიც კი გაჩერდა. Ჩაკეტილია გომბორის გზა, ძლიერი თოვლისა და ზვავ საშიშროების გამო კობი გუდაურის საავტომობილო მონაკვეთზე ტრაილერების გადაადგილება უკვე 24 საათზე მეტი აკრძალულია. Რაჭაში მიმავალ გზებზე ნაქერალასა და უზუნთაშქმერის მიმართულებაზე კი მოძრაობა ცოტა ხნის წინ აღდგა. Ამიტომ პროგნოზით საქართველოში ყინვა გაძლიერდება მომდევნო 3 დღის განმავლობაში, ნალექს ქარბუქიც დაემატება. ხვალდაზე ღამის საათებში დასავლეთ საქართველოში ჰაერის ტემპერატურა -3, -5 გრადუსი იქნება. აღმოსავლეთ საქართველოში ყინვამ შესაძლოა -10 გრადუსაც მიაღწიოს. ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლახანს დაბრუნდა თბილისში გზების მონიტორინგის შედეგებს და უახლოესი დღეების ამბის პროგნოზს დეტალურად თამარ თათარაშვილი გაგვაცნობს. Თითოეულობამ და უხმა ნალექმა ყველაზე მეტი პრობლემა შექმნა კახეთის რეგიონში გომბორი თელავის გზის საავტომობილო მონაკვეთზე დაწესდა შეზღუდვები როგორც მსუბუქი ავტომობილებისთვის ასევე სატვირთო მანქანებისთვისაც. აკრძალვები ჯერჯერობით არ მოხსნილა არც კობი გუდაურის გზაზე, სადაც რამდენიმე კილომეტრიანი რიგი არის ტრაილერების მძღოლების და ჯერჯერობით ისინი სვავ საშიშროების და რთული ხილვადობის გამო ვერ ახერხებენ გზის გაგრძელებას. Ქალაქში არ ყოფილა მსგავსი პრობლემები გადაადგილების მიმართულებით რეგიონებისგან, განსხვავებით რთული მეტეოროლოგიური პირობების მიუხედავად. მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა როგორც ცენტრალური, ასევე შიდა საუბნო გზების გაწმენდითი პროცესი. რაც შეეხება მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზს, სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ მომდევნო კვირის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით დაბალი ტემპერატურა შენარჩუნდება. Თითოეულობა, ქარბუქი და დაბალი ხილვადობა. Თითქმის 9 მეტრს აღწევს თოვლის საფარი გომბორი თელავის დამაკავშირებელ გზაზე. დაწესდა სპეციალური შეზღუდვებიც. ლიპყინულის გამო ამ მონაკვეთზე გადაადგილება ეკრძალებათ როგორც მსუბუქი, ასევე სატვირთო ავტომობილის მძღოლებს. გზის გაწმენდით სამუშაოებზე სპეციალური ტექნიკა 24 საათის განმავლობაში უწყვეტად მუშაობს. Უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა თელავში. მთელი დღის განმავლობაში შეჩერებული იყო მუნიციპალური ტრანსპორტის მუშაობა. Მოძრაობა უჭირდათ მსუბუქ ავტომობილებსაც. თელავიდან თბილისის მიმართულებით მოძრაობდი და საპატრულო ეკიპაჟი შუამთაში აქვს დაკეტილი გზა, იმიტომ რომ მოძრაობა შეზღუდულია გომბორის მიმართულებით. Და მომატრიალეს უკან ყველა მუნიციპალური სამსახური, შესაბამისი სამსახური აქტიურად არის ჩართული გაწმენდით სამუშაოებში, იწმინდება გზები, იყრება ტექნიკური მარილი, ასევე მაქსიმალურად ყურადღება ექცევა ისე რომ ვთქვათ მუნიციპალიტეტის შორის დამაკავშირებელ გზებს. თელავის მუნიციპალიტეტი მომზადებული შეხდა ზამთრის სეზონს, თოვლთან დაკავშირებით დღეს წუხელ საღამოდან ინტენსიურად იწმინდება ქალაქის ცენტრალური გზები და სხვა მეორე ხარისხოვანი გზები, ასევე მიმდინარეობს ტექნიკური მარილის დაყრა და ხდება გზების გასუფთავება. Ზვავ საშიშროების გამო კობი გუდაურის საავტომობილო მონაკვეთზე სპეციალური რეჟიმი მოქმედებს. უკვე 24 საათზე მეტია უამინდობის გამო სატვირთო მანქანები გზის გაგრძელებას ვერ ახერხებენ. თოვლი იყო, გუშინ ვერ გაგუშვეს, დიდი მანქანები უამისამებელით რო ვართ და დანარჩენი არაფერი, რავი, საჭმელი რაც გვაქვს ჯერ, მარა გვაქვს. 8 დღეც ყოფილვართ, 4 დღეც ყოფილვართ. ამინძია როგორ არის რონაირად. თავს მაღალმთიან აჭარაში, ხულოს მუნიციპალიტეტში თოვლის საფარმა 80 სანტიმეტრს მიაღწია. ნალექმა პრობლემები შეუქმნა ადგილობრივ მოსახლეობას. დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები. გართულებულია გადაადგილება შიდა სასოფლო გზებზეც. ხულოს მუნიციპალიტეტში ინტენსიურად მიმდინარეობს გზების გაწმენდითი სამუშაოები. ძირითადი ნაწილი უკვე გაწმენდილია. ამ დროისათვის მუშაობს 17 ერთეული ტექნიკა. ელექტროენერგიის მიმართულებით უკვე აღდგენილია იმ სოფლებში, სადაც გუშინ ვერ მიეწოდებოდათ. ამ დროისათვის სამუშაოები მიმდინარეობს სოფელ დანისპარალში, რიყეთში და გელაურაში, სადაც ვფიქრობთ, რომ დღის ბოლომდე აქაც უკვე შუქი მიეწოდება. თოვლი მოვიდა დედაქალაქშიც. რთული მეტეოროლოგიური პირობების მიუხედავად თბილისისა და მის შემოგარენში მთელი ღამის განმავლობაში უწყვეტად მუშაობდა სპეციალური ტექნიკა. მიმდინარეობს შიდა გზების გაწმენდითი სამუშაოებიც. დედაქალაქის მასშტაბით 200 ტონამდე ტექნიკური მარილია დაღრილი. დედაქალაქში მოსული უხვი ნალექისა და დაბალი ტემპერატურის გამო თბილისის ჯგუფი გზის გაწმენდით სამუშაოებს ახორციელებს. სამუშაოები გვიანღამით დაიწყო და ამ ეტაპისთვის ქალაქის ცენტრალური ქუჩები და ძირითადი ქუჩები გაწმენდილია ნალექისგან.
uamindoba საქართველოში მთელი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. Sinoptikosebis prognozit 12 ianuaris chatulit მთელი ქვეყნის მასშტაბით ჰაერის ტემპერატურა მნიშვნელოვნად დაიკლებს. Საქართველოს მასშტაბური პროექტისთვის მზადებას იწყებს. Შავი ზღვის ფსკერზე მაღალი ძალების ელექტროკაბელის გაყვანამდე კვლევები უნდა ჩატარდეს. Ახალი გეოპოლიტიკური ენერგო უსაფრთხოების გზისთვის თბილისი მსოფლიო ბანკს დამატებითი ფინანსური რესურსის გამოყოფას თხოვს. Პროექტისთვის, რომელმაც შავი ზღვის ორივე მხარეს და კასპიის ზღვა უნდა დააკავშიროს, თავდაპირველად 75 მილიონი დოლარია საჭირო. Კაბელში, რომელთაც სამხრეთ კავკასიის რეგიონი ევროპას დაუკავშირდება, საქართველოს კი ელექტროჰაბად აქცევს ფულის ჩადებას ევროკავშირში. Soplio bankši gagzavnul motxonas tan akhlavs im samushaoebis chamonatvali romlis gansakhorchilebladat sakartvelo istoriuli proektistvis apirebs esenia shavizghis pskeris sakartvelos monakvetis geofizikuri kleva elektrostadelistvis sakhmeleto infrastrukturis moqoba da saerteshoriso samartlebrivis sakitkhebis moqesrigeba romlisvisats sakonsultatsio kompaniebis dakhiroeba gaxteba saqero protsesis sakartvelos ukve daqebuli ak shavizghoshi elektrokabelis gaqvalistvis kveqnis byudzhetidan am etapze dakharjulia 2.5 milioni euro. Este sărșcii dădga șaui zguiz tkalkoșa elektrogadam ce mihazis proiectis gansa horțiele blat detaluri kulevis gansa horțiele ba șaui zguiz pskeris geofizikuri da geotehnikuri șestavla. Șaui zguiz tkalkoșa gadam ce mikabeli sașuale bit საქართველოს ერთიან ევროპულ ქსელში ჩასართავად აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. Proiectis gansa horțiele bistui საქართველომ უკვე დახარჯა 2.5 milioni euro. Șaui zguiz tkalkoșa kabel de საქართველოს უკვე დაწყებული აქვს როგორც მოგეხსენებათ ინვესტირება. 2.5 milioane euro უკვე დახარჯულია ამ პროექტზე საქართველოს მხრიდან, რომელიც გულისხმობს აგრეთვე წოდებული feasibility studies შესწავლის განხორციელებას და მიმდინარე წელს აღნიშნული შესწავლა უნდა იქნას დასრულებული და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან პოზიტიური შედეგებით იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ წინასწარი შესწავლაც ასევე საკმაოდ პოზიტიური იყო. Საქართველოს, აზერბაიჯანის, რუმინეთისა და უნგრეთის ოთხ მხრივი მთავრობა შორის შეთანხმება ითვალისწინებს შავ ზღვაში წყალქვეშ 1000 მეგავატის სიმძლავრის და 1095 კილომეტრის სიგრძის კაბელის გაყვანას და მისი მეშვეობით ელექტროენერგიის ტრანსპორტირებას. ანალიტიკოსების შეფასებით ევროკავშირის ზრდის კავშირს სამხრეთ კავკასიასთან და საქართველო ხდება ევროკავშირის გლობალური კარიბჭის სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილი. მოხდება საქართველოს გავლით ევროკავშირის ქვეყნებზე ელექტროენერგიის მიწოდება, ეს ნიშნავს რომ ქვეყნისთვის გაიზრდება ერთი მხრივ უსაფრთხოების კომპონენტი, მეორე მხრივ გაიზრდება საინვესტიციო ნაწილი და მესამე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ქვეყანას ექნება უფრო მეტი ენერგეტიკული რესურსი, რაც გამომდინარეობს აი ამ ტრანზიტული უპირატესობიდან. Საქართველოს როგორც ხიდი აღმოსავლეთისა და დასავლეთის დერეფანში, ექსპერტები ქვეყნის სატრანზიტო ფუნქციისა და ენერგო დამოუკიდებლობის გაძლიერების მნიშვნელობაზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ პროექტის განხორციელება შეცვლის საქართველოს როლს როგორც რეგიონში, ასევე საერთაშორისო ასპარესზე. Მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით დღეს საქართველოს არის ენერგოდეფიციტური და ჩვენ მეზობელი ქვეყნებიდან შემოგვაქვს ელექტროენერგია, მსგავსი ტიპის პროექტების მოქცემს ჩვენ შესაძლებლობას, ეს ჩვენი ჭარბი ელექტროენერგია გავიტანოთ ევროკავშირში, ამით ევროკავშირსაც გაუწოდოთ ხელი და დავანახოთ ჩვენი ესე ვთქვათ საჭიროება მათ მიმართ, არა მარტო ბუნებრივი აირის და გაზის დივერსიფიცირებული მიწოდების კუთხით, არამედ ელექტროენერგიის მიწოდების კუთხითაც. შესაბამისად, ჩვენ აქ ვიგებთ როგორც პოლიტიკურად, ასევე ეკონომიკურად. ბუქარესტში, კოტროჩენის სასახლემ გასული წლის 17 დეკემბერს ისტორიულ ხელმოწერას უმასპინძლა. მოთხმა ქვეყანამ შავი ზღვის გავლით ელექტროენერგიის გადამცემი წყალქვეშა კაბელის პროექტს მოაწერეს ხელი. მათ საერთო ინტერესები აქვთ. გაიზარდოს შავი ზღვის აუზში ეროვნული და რეგიონული ენერგეტიკული უსაფრთხოება, მოხდეს ევროკავშირისთვის ენერგიის მიწოდების დივერსიფიცირება. პროექტის შეუფერხებლად განხორციელებისთვის საქართველოს მთავრობა მსოფლიო ბანკს მიმართავს. 75 მილიონი აშშ დოლარის ოდენობით დაფინანსება გამოიყოფა სამი მიმართულებით. ეს არის შავი ზღვის ფსკერის გეოფიზიკური და გეოტექნიკური შესწავლა, რომელიც დაახლოებით 20 მილიონი აშშ დოლარის ოდენობით დაჯდება. ასევე სახმელეთო გადამცემი ხაზის გაძლიერებისთვის, რომელიც უკვე საქართველოს ტერიტორიაზე უშუალოდ გულისხმობს შესაბამის ინფრასტრუქტურის მოწყობას, ასევე 5 მილიონი ევროს ოდენობით გამოიყოფა საკონსულტაციო მიმართულებით, როგორც სამართლებრივი, ასევე ფინანსურ საკითხებში. Თავრობის ეკონომიკურ გუნჩი ამბობენ, რომ მსოფლიო ბანკთან მოლაპარაკებები უკვე გაიმართა და თანხის ოდენობაზეც და მიმართულებებზეც პოზიციები შეთანხმებული და შეჯერებულია.
Mihail Saakashvili sasamartlo procesi 11 ianuars ganakhldeba. Ex-prezidentis sasjelis gadavadebisan gatavisuplebis sakmeze dges 5 saatis ganmalobashi distantsiurat ikitreboda amerikeli neurologi, romelits atskhadebs rom mshjardebuls demensia aks. Sapirispiro samtkitsebs paintensiuri samsakhuri demensiis mkone adamians mshobliur enaze saobarits ki unda uchirdes aratu sva da sva enaze demensia nishnavs chkua sustobas da chven vambobt rom Saakashvili ar aris chkua susti ganatskhada dges uchrebis advokatma. Amerikeli eksperti neurolog Shahin Emanuel Lahani dges Saakashvili psihologiul traumebze saobrobda. Shedegad mas procese randomime kitva dausves, mat choris sheizleba tu ara iqos stressis mizazi dakhuruli konteineri dzgobis gadalakhva da sakhmtsipo sazghvis ukaano gadakveta. Meore kitva ki alkohol shekheba, itsoda tu ara neurologma rom Saakashvili depresias psikhotropiul medikamentebtan ertad charbi raodenobis alkoholis miqebitats ebzoda. Amerikeli eksperti adasturebs rom charbi raodenobis alkoholis miqeba samdichno tvalsazrisis normaluri ara. Psihotropul preparat pe tanertat, coniagis, ce-ar fi raudonit, mireba, dreși oribotli, es, aris, șaulebrivi, normaluri amba. Asia e es. Radkma unda alkoholi shejoareba, psihotropul nivtierebebtan, sa medicino tvalsazrisi dar aris normaluri. Experti saubrobs psihotraumebze, romelits auks mshavrdebuls gadatanili. Guitras an rapsi cotramwebze sau bropsis. Ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ტრავმები მიიღო ციხეში ყოფნის პირველივე დღიდან. Ჩვენ გვაქვს ექსპერტიზის დასკვნები და ვიდეო მტკიცებულებები. Გატოსვავს ნევროლოგი ფსიქიატრულ დიაგნოზს. Ალბათ უკრაინაში დაკავების ვიდეოს გულისხმობს. Თუ საუბრობთ დაკავებაზე და აქედან გამოწეულ ტრავმაზე, ყველას გვაქვს ნანახი თუ რა მეთოდებით დააკავეს მსჯავრდებული უკრაინაში. დახურული კონტეინერით Zgobis gadalakhva da sakhmtsipo sazghvis ukanono gadakveta. Aseve sheileba iqos tu ara stressi. Ეს stresi არის, მაგრამ ყველა stresi არ არის ტრავმული. Როდესაც ის შეიყვანეს სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში, მას განუვითარდა პოსტტრავმული სტრესული აშლილობა. Ტრავმა, რის საფუძველზე დასვეს დიაგნოზი, ეყრდნობა მხოლოდ მისი, მარიამ ჯიშკარიანის და გოლდსმიტის მოსაზრებების ერთობლიობას. კითხვები არაობიექტურია და თქვენ თვითონ თხზავთ ამ კითხების ფაქტიურ მდგომარეობას. Ჩვენი კითხვა იყო ისეთი, როგორია მისი ამჟამინდელი ჯანმრთელობის მდგომარეობა. Მისი ამჟამინდელი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ის, რომ მას აქვს სხვადასხვა მძიმე დაავადებები და მათ შორის განსაკუთრებით აღსანიშნავი არის დემენცია. Ეს შეფასება მისცეს და აქ, რა თქმა უნდა, ამ კვლევებში გათვალისწინებული იქნა მისი წარსული, მისი ბავშვობის პერიოდი. Დაავიწყდათ მაგ კითხვის დამსმელებს, რომ წინა პროცესზე დაისვა ბატონ გოლდსმიტთან ფსიქიატრთან საკითხი და ამიშვილი არის ფოთაშორის სამის შესახებ ექსპერტის დასკვნაში. Დემენციის დიაგნოზს ჩვენ ეჭქვეშ ვაყენებთ, ვინაიდან დემენციის მქონე ადამიანს უნდა ქონდეს ის ნიშნები, რომლებიც ახასიათებს ამ დაავადებას. რაც შეეხება იმას, რაც ჭირს სააკაშვილს, მას ჭირს მიუღებლობა იმ მდგომარეობის, რომელშიც ის იმყოფება, ანუ პატიმრობის მიუღებლობა. Saakashvili gatavisuplebis garda tavistvis Magnitskis aktis kartul analogsas itkhos Heritage Foundationisgan sakartvelos eksprezidentma pasukhi ukve miigo. William Browderis sias itkhos vin aperkhebs samedicino mkurnalobas, vin aris pasukhisgebeli moçamloze da vin aris pasukhisgebeli tsamebaze. Browderi pirobazdebs rom amis shemdekis qualopers gaaketebs rom dasavletis mtavrobebma Saakashvilis quratgeba miaktsio. Magnitskis akti rusi juristis sahel satarebs, romelits sakhmtsipo korruptsias idziebda da Moskovis tsikheshi sxeulze tsamebis kvalit gardatsuli ipoves. Shavsiashi mokhvedrileb ziritadad rusebs aktivebi gauqines da Eurokavshiris kveqnebshi shesula augzales. Akhla sakartvelos eksprezidenti analogiur akts agrazodebul Saakashvilis sias itkhovs kartvelebistvis, tumtsa mas dges samagreloshi napovni kasrebis sia sheaxsenes. Რა შანსია, რომ Saakashvilis საქმე Magnitskis აქტს გაუტოლდეს და ვის შეყვანას ითხოვს ექსპრეზიდენტის გარემოცვა შავსიაში, ქეთი ზანთარაია ისაუბრებს. Gautoldeba tu ara egret zotebuli Saakashvilis sia Magnitskis akts es jerjerobit utsnobi aris dges aseve mtavari kitkva darcha pasukh gauzemeli natsionaluri mozdraobis mkhridan tu vis moiazreben momavalshi amsis shemadgenlobashi konkretuli sakheli da gvarebis dasakhelebisgan dges qvelaze didi opozitsiuri partiis tsarmomadgenlebma tavi sheikaves ertaderti fraktsiis tamshdomarem khatia dekanoidzem justitsiis ministri daasakhela romsats ისურვებდა რომ ამ სიაში იყოს დღეს ნაციონალური მოძრაობის ინიციატივა ტრადიციულად პოლიტიკური ბრალდებების ერთ-ერთი მთავარი თემა გახდა.
Saakashvilisia unda arsebobdes mzgavsat Kharamurzis siisa da Magnitskis siisa. Mikhail Saakashvilis tanamoazrebi egret odebuli Magnitskis siisa analogis shekmnas gegmaven mzhjavdebulma eksprezidentma tsnobili siisa avtors tavad mimarta. Bill Browder Saakashvilma tserili gaugzavna da stkhova siis tsinesar shedgenashi daekhmaros. Pasukhits maleve miigo. Heritage Foundation shenis aghmasrulebelma direktorma Saakashvils dokumentebis momzadeba da impirebis gansazghra urchia romlebits misi azre S-a medicinom curnaloba sa perheben, dar moc am lasedec amebaze pasuhism gebeliarian. Vin mohte bai grețo de bulis sa ca șuelistia și amase partea și gergadeci rit versa obroben. Radkma unda pachete samartle brevi, icureba da auțevat gadece, ma cu ila ta interese busarta și urso partner, jumusa ta interese. Ima da mene bismina oba, mi zdarguia, Mihal sa ca șuelist, aset cu at uplebebi, ce mi zarmut genit, am si aș auțevat unda ihos, macioris, justiciis ministri. Are să ercioare sunt hardacele, dar storet matim hardacele, dar spune bulivarul, e sia ședgeba. Saakashvili sia se greț odebuli castrebi sia suț odeps martueli gundi. Kartulma oțnebam naționalul mădraoba storet castrebi sakmeda orietas tormet slamde. Mat mier ședgeneli dana șaule brevi sia bișiexena. E greț odebuli magnitski sii sa avtortan. Tanam șomlobaski martueli gundi lobistur campania sukavșireps. SPR-ului campania, ide vărthăl. Pachueneps, rom lobistebi, areridebian, hvelas maximalura chartvas am procesebshi, saintereso aris zalian, Saakashvilis ojakhi ra finansuri sashualebebit axtens am lobisturi kompaniebis dakiraobas. Rom gvarisia uko dedi khani arsebobs. 2013 წლის ივნისის თვეში აღმოჩენილი იყო სამეგრელო სამალავებში სია კასრებში. Იყო Sakagalde aghmochenili da am sakagaldes pirdaper ecera dasaqerebi sia es qolaperi dakavshirebuli iqo ratkomunda pirdaper natsul muzrobosdan Mikhail Saakashvilitan am adamianis garashe aravitari sia akaketeboda ise ro Saakashvili sia arsebobs nu itsvaleben es adamianebi sheileba rot gadaakhaliso randomime akhali gvari sheitanon da patron bills gaugzavnon da ikneba akhali Saakashvilis es ikneba realur sia adamianebisa romlebs sikpils gadarchen imito rom am kveqanashi moxta 2012 წლის 1 oktobri Egreț odebuli Saakashvili si șeknistuiz dghis tsesrikshi samushao jgupi șeknis inițiativats dadga, tumca opoziciis natsilshi amosazrebas aris ziareben. Ara tskhadia chven ar chavertobit am processhi, imtor es zogat politikuri partiebis gasaketebeli aris. Magnitskis sia es iqo sia im adamianebis, vins ushol damnashave iqo Magnitskis qrelobashi. Da amistvis sakmarisia ragas kargi gaunzieebeli iqos amitom tuile miichnes ro magaritad Mikhail Saakashvilis atsamebden da amis gamo vigatsona da sanktsiebet da ase shemdeg me mgoni Mikhail Saakashvilis khore mobla daikiraos kargi juristi me mgoni kide uketes ikneba ro jerblo daamtkitson ro atsamebden Naționalurii mădraobis oponentebistui Saakashvilis tanamoazrebis mkhridan Magnitskis siis analogis shekmnaze saubari miughebelia. Khalkhis zalashi atskhadebe rom es gegma ganzerulia. Zalien vrtkhilat ipnen, torem siebi samtsukharod arsebobs imdeni da mravalatasiani, ro sheidzleba tavze gadaakhion om ojakhis tsevreba im khalks vins es initsiativa tsamoitsqo Saakashvilis rezhimis dros, vins dazararda zogi sitsotskhrit, zogi ghirsebit, zogi khonebit და ასე შემდგომ. Იმ სიაში, რომელსაც აპირებენ შეადგინონ, ხომ არ აპირებენ რომ დაიწყონ და ვინც გაამთხუნა Saakashvili, ეხა რო ამობენ აწამებენო. Ხომ არ აპირებენ რომ ევროსასამართლოს მოსამართლეებს შეიყვანონ. Ალბათ შეიყვანენ ევროსასამართლოს მოსამართლეებს და თუ ეს არ გააკეთეს, მაშინ გამოდის რომ ეს სიები უნდა წაიკითხონ, თვითონ იკითხონ და სახში გააკრან და საკუთარ ოჯახის წევრებს წააკითხონ. Შედგება თუ არა ეგრეთ წოდებული Saakashvili სია ჯერ უცნობია თავის მხრივ ოპოზიციაც და მართველი პარტიაც საკუთარ პოზიციაში საერთაშორისო პარტნიორების დარწმუნებას ცდილობენ. Saakashvilis მომხრეები მხოლოდ Magnitskis აქტით არ ემუქრებიან ქვეყანას ტანკებით საქართველოზე კატოკით მიწასთან გასწორება. Ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, რომლებიც ახლა უკრაინაში იბრძვიან, იმუქრებია, რომ რუსებისთვის დამიზნებულ ლულებს მალე საკუთარი სამშობლოსკენ შემოატრიალებენ. Მათ შორის ერთ-ერთი დანაყოფ გალიჩინას მეთაური ნოდარ ყარალაშვილია, რომელსაც საქართველოში 11 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისი შვილი, თუმცა თავისი საპრეზიდენტო ვადის ბოლოს ის Saakashvilმა შეიწყალა.
Karolashvili video mimartvashi armalobs, rom tu Mikhail Saakashvilis ar gaatavisuphleben is sakartvelos tsinaagdeg samkhedro operatsias chaatarebs. Kakhelebs ki khuinos utsunebs. Ukrainashi mebrzoli natsionali aktivistvis ritorika miukhedavot imisa, rom sami dghi aktivurat chukteba natsionaluri mozdraobis didi natsilistvis sheumchnevelia qopili martveli partiis erti natsili ki kholot imas ambobs, rom zaladobas emichneba. Ესეთი განცხადებები, ეს ტიანყრალი განცხადებები, მუქარები, მიწასთან გაგასწორებთ, ტანკებით შემოვალთ, დაგარბევთ, დაგამხობთ, რა თქმა უნდა, ადამიანებს ახსენებს იმ ავადსახსენებელ დღეებს თუ წლებს. Სამოქალაქო დაპირისპირებაზე მართველი გუნდი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტის ვიდეო მიმართვის შემდეგ საუბრობს. ოკუპანტებისთვის დამიზნებული იარაღის, სამშობლოსკენ შემობრუნების მცდელობას ოპოზიციური პარტიის რეალურ სურვილს უწოდებენ ქართულ ოცნებაში, სადაც ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში დასაბრუნებლად მზადაა, სამოქალაქო დაპირისპირებაზეც კი წავიდეს. ეს არის, რა თქმა უნდა, მტრული განცხადებები მიმართული სამოქალაქო დაპირისპირებისკენ, ქართველების ურთიერთწაგებისკენ. Da, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმ ადამიანებს გულისხმობთ სახალხო ხელისუფლების სათავეში ვართ რომ ეს აღარ მოხდეს არასოდეს ამ ქვეყანაში და სამოქალაქო მშვიდობა იყოს დაცული ამ ქვეყანაში. საქართველოს მიწასთან გავასწორეთ. თქვენთან ერთად გავასწორეთ მიწასთან. ეს კატოკივით გადაგივლით ყველას. Nodar Karalashvili ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერია, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს მუქარის შემცველ ვიდეო მიმართვებს უგზავნის. Ის ექს-პრეზიდენტ Სააკაშვილის განთავისუფლებას ითხოვს. Უკრაინაში მებრძოლი დანაყოფ გალიჩინას მეთაურმა თანამოაზრესთან ერთად ჩაწერილ ბოლო ვიდეოში შეურაცხყოფა ჯერ კახელებს მიაყენა, შემდეგ კი საქართველოში ტანკებით შემოსვლაც დაანონსა. საქართველოში შემოვალ ტანკებით. ტანკებით შემოვალ, აფხაზეთის მხრიდან შემოვალ. Imit-o githarit, gadagivlit. Dro mova gadagivlit. Tkveni ghvino visa chem pekhebat unda bolo-bolo kakhelebo, ra. Qvelas gaqsat pasuls me tkven. Qvelas mova es dro da prezidentan ertat. Ai es katsi ikneba. Partiis aktivuri mkhardamjeris mukharas natsionalur mozdraobashi ariziareben. Partiis tsertta natsili miichnebs rom kveqanashi konstitutsiuri tsesrigis rgveva miugebelia. Meore natsilistvis ki mshvidi politikuri protsesi shesadzlua Saakashvilis tsikheshi datovebis shemtkhovashi dasrudes. Ebismier iset kmedebas romelits mimartul ikneba samokhalo mshvidobis dargvevisken bunebruia chven ar viziarebt da vemijnebit. Akve aghnishnao rom kartul otsnebas unda esmodes rom sakartveloshi sheudzlebelia rom iqos stabiluri politikuri გარემო თუ მიხეილ სააკაშვილის მოკლავენ ციხეში. Ამას ღიად ვამბობ. Თუ ვინმე სერიოზულად გონია, რომ ნაციონალური მოძრაობა შეიძლება სათავეში ედგეს მსგავსი ტიპის რიტორიკას ან მოქმედებებს, ნუ იმაზე რთულად გვაქვს საქმე, ვიდრე წარმოგვიდგენია. Შესაბამისად, ეხლა ნებისმიერ ადამიანს როგორც დაუშვა ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერას, ასევე სხვა პარტიის მხარდაჭერას შეიძლება ჰქონდეს რაღაც თავისი ხედვა. Თანამოქალაქეების განადგურების მუქარა, რომ ოპოზიციურმა პარტიამ საჯაროდ არ დაგმო, ეს საპარლამენტო უმრავლესობაში არ უკვირთ. Კანონმდებლების აზრით, ნაციონალური მოძრაობა ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ უკვე ღიად მოქმედებს, რაც მათი აქტივისტების რადიკალური მოწოდებებით დასტურდება. Ეს პარტია არის რადიკალური პარტია, რომელიც ცდილობს, რომ მაქსიმალური რადიკალიზმი ქვეყნის ინტერესების საზიანოდ იმოქმედოს და შესაბამისად მსგავსი განცხადებები წარმოაჩენს იმ რეალურ ზრახვებს, რომელიც ამ პარტიის შიგნით თითოეულ მის წევრს ახასიათებს და რომელიც ამოძრავებს. ეს არის ჩვეულებრივი მუქარა, რომელსაც არავითარი საფუძველი არ გააჩნია. აქ არის მნიშვნელოვანი ერთი მომენტი, მომენტი ის, რომელიც ასახავს როგორ ძულ საქართველოს და როგორ უნდა საქართველოში არეულობის შემოტანა. მე მხოლოდ ამას ვხედავ, მათ აი ამ აგრესიულ და არა საქართველოს საკეთილდღეოდ მიმართულ მუქარაში. Nodar Karalashvili უკვე 10 წელია უკრაინაში ცხოვრობს. Მას საქართველოში თაღლითობის გამო 11 წელი ჰქონდა მისჯილი. Თუმცა 2013 წელს ის მიხეილ სააკაშვილმა შეიწყალა. Მას შემდეგ Karalashvili აქტიურად არის ჩართული საზღვარგარეთ ანტისახელისუფლებო აქციებში. ის ხშირად ხმამაღლა ამბობს, რომ საქართველოში ხელისუფლება არა არჩევნებით, არამედ რევოლუციის გზით უნდა შეიცვალოს.
Kievit Pilis Buki Sahairo Taudatsuis Complexe Bizdabrune Bastro, Sakartulos Ukrainis Sakmeta Droebit Irtsmunebuli Andrei Kasianovi Irtsmunebarom Complexe Ukrainam Sakartulos Oriatas Arvatsalis Omizdros Gadasa. Statias Ukrainului Media Akwekneps. Diplomatist Kmit Ukrainis Tchona Aseve Moitsaus Amerikis Shertebuli Shtetebis Mier Sakartulos Tuis Gadacemul Chavolinis Ukrainashi Gagzavnas. Plops tu ara Ukraineli diplomatis zust informatsias Buki sistemebtan dakavshirebit. Karos Chovlebrevi Sheragebis Registrshi Ghia Chans Qvela Samkhedro Sheskidva Romelits Oficialurma Tbilisma, Oriatas Ruatelis, Omamde, da, Shemdek, Celepșigana, Horcela, Mačoris, Idzebneba, Oriatas, Švicels, Gan, Horcele, Bulișescu, da, sada, Cerjarom, Sakartolom, Ukrainzgan, Buki, Sahairo, Taudacu, Sistemis, RT Divizioni, da, Ormuz, Darua, Raketa, Šeidzina, da, Ara, Ačukes. Ukrainel diplomatis, Gan, Schadeba, Sakartolos, Martueli, Gundi, Ukagamo, Ehmaura. Ukraina a avut o poziție de rusă, iar Rusia a avut o poziție de rusă, iar Ucraina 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 a avut o poziție de rusă, iar Oriatas Vatsels, Buki, Sakartvelom, Sheidzina, Ukraina, Amaši, Pulia, Rizgada, Hrvada, Schadija, Čuenara, Rizgada, Rapelita, Samadele, Belia. Atunci, Kasianov, Zez, Ganschadeva, Adastur, Psimas, Račuen, Telia, Mtuebis, Ganmalubaši, Haltizala, Pambobdit, Rom Samtuharut, Akruar Sebumen, Radical Opozicija, Sadamiene, Vizac, Meore Prontisus, Ovond, Kiheli, Suprebastan, Ogorbe, Mividinen, Esup, Adastur, Bulia, Magram, Mati Patronebi, Europașic. Da, America și da, Ucraina și Samtuharul. Ucue, Riad sau Groben, imi asta, dacă au și Levitrom, Sakartoloși, este meu reprunti unde ai. Osrat, Sabolo, Ucue, da, da, Sturva, Batonma, Casianuma. Rahteba Andros, Ucraina și Sac, Rusetis, Saraketo, Erosgan, Agzobs, Harkov, Herson, da, Solidari, Samuel, da, Sahlebu, Punctim, Teli, Dria, Petke, Bishmais, Misgan, Sakutre, Zimem, Gomare, Oba, Solidarci. Bahmutam, Debare, Kalaki, Sasare, Betuk, Meore, Dria, Greto, Debuli, Wagner, Lebišete, Vasahor, Cieleben, Kalaki, Skuce, Pšimoc, Inalde, Gebirt, Mec, Odzdat, Metriani, Distanții, Danesrien. Šturmi, Solidar, Zianțu, Tepšic, Mimdinarov, Sputis, Nebismieri, Irti, Kalaki, Sareba, Mainz, Čirdeba. Sul bolo 24 saatis ganmalobashi Ukrainis kalakebze 31 saaviatsio da 73 saraketo dartqma ganxortselda qolaze mzime dabumba ki Kharkovis rayonshi ganxortselda sadats rusul raketebs 2 adamianis sioxxli emsxvepla kontinenturi Evropa ki am fondze Kievistvis mzime sheragebis mitsodebaze kula uqoqmanobs rogorc chans ukrainuli armia am etapze germanul leopardebs ver miixebs Berlinis uaris shemde Kievistvis dakhmarebis khelis gatsodeba Londonma gadaqveta didi britanetsa da Ukraina shoris molaparakebebi 10 Challenger 2 tipis tankis მიწოდებაზე მიმდინარეობს. 10 წლის გოგონას სიცოცხლის გადარჩენას ახლა ხარკოველი ექიმები ცდილობენ. Მოზარდს რაკეტის ნამსხვრევის საძილე არტერიასთან მოხვდა. ბავშვი მშობლებთან ერთად შევჩენკოვის რაიონში ბაზარში იყო, როცა საოკუპაციო ძალების თავდასხმა განხორციელდა. რუსეთმა ხარკოვის ოლქის სასურსათო ბაზარზე S-300 ტიპის სარაკეტო სისტემებიდან მიიტანა იერიში. შედეგად 2 ადამიანი დაიღუპა. 10 წლის ბავშვთან ერთად დაჭრილია კიდევ 8 მშვიდობიანი მოქალაქე. Isev Rusi ocupantebis samiznia kalaki Khersoni, sadats qovoldghiurad ibombeba sacxovrebeli korpusebi. Bolo saartilerio tavdeshmas ik erti adamiani emsxvebla. Daçrilebi ki klinikebshi gadaiqvanes. Hamiti bombeboda Nikopolits, Zaporozhyes regionshi ki rusma samkhedroebma ierishi 19 dasakhlebaze miitanes. Bolo 24 saatshi rusetma 144-jer dabomba Sumis olkis dasakhlebebi. Qvelaze tskheli tsertilia Donetskis olki, sadats okupantebis tavdaskhmis shedegad 2 adamiani daighupa, arian daçrilebits. Rossiyski okupanti Rusma ocupantebma gasuli dghis ganmalobashi 7 saaciurva 31 sahairo da 73 saraketo ierishi ganakhortsieles. Mteli Ukrainis mashtabit infrastrukturul obyektebze mosalobnelia shetevis saptxe. Mteli shetebit operatsiebs Bakhmutis, Avdeevkisa da Limanis regionebshi akhortsieles da tstilobs taktikuri pozitsiis gaumjobesebas Kupianis rayonshi.
Ძიმე საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი კვლავ ქალაქი ბახმუტია. Კადრებში ჩანს, რომ ქალაქი თითქმის მთლიანად განადგურებულია. Იქ დარჩენილ მშვიდობიან მოქალაქეებს კი უკრაინელი მოხალისეები ეხმარებიან. დახმარების ცენტრი თავშესაფარშია. Გარეთ ვერავინ გადის, რადგან მხოლოდ ეს ადგილია შედარებით უსაფრთხო. Მე დავრჩი ბახმუტში, რადგან მე აქ საჭირო ვარ. Ვეხმარები მოქალაქეებს და რაღაცას მაინც ვაკეთებ მათთვის. Მოხუცები, ბავშვები, მათი მშობლები, ყველანი აქ არიან. Bahmutis garda apetkebebis khma ganuqvatli vismis Soledarshits. Bolo informatsiit khalakis natsils ukraineli, natsils ki rusi samkhedroebi akontroleben. Mdzime saartilerio shetebebtan ertad Soledarshi akhla kuchis brzolebi mimdinareobs. Ძიმე ბრძოლებზე საუბრობს უკრაინის პრეზიდენტიც. Ვოლოდიმირ ზელენსკიმ ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში ყურადღება ფრონტის ხაზზე არსებულ ვითარებაზე გაამახვილა. ძიმე ბრძოლები გრძელდება ლუგანსკისა და დონეცკის ოლქებში. Ამ დღეებში მსოფლიომ კიდევ ერთხელ დაინახა, რომ რუსეთი იტყუება მაშინაც კი, როდესაც ფრონტზე არსებულ ვითარებაზე საკუთარი განცხადებებით ამახვილებს ყურადღებას. Რუსეთის მიერ ხერსონის დაბომბვა, ცეცხლგამჩენი საბრძოლო მასალით შობის შემდეგ, რუსეთის მიერ დიპლომატიის და პოლიტიკის მანიპულირების არცერთი მცდელობა არ იმუშავებს. Მხოლოდ უკრაინის გაძლიერება, მხოლოდ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მხოლოდ ჩვენი ხალხის დაბრუნება რუსული ტყვეობიდან არის მშვიდობის გარანტი. Მშვიდობის გარანტი კი უკრაინელებისთვის რუსეთის ჯარის ტერიტორიიდან გაყვანაა, რასაც კრემლი არ აპირებს. მედიაში გავრცელებული კადრებით დასტურდება, რომ მოსკოვის მიერ გამოცხადებული კიდევ ერთი მობილიზაცია უკვე დაიწყო და რუსეთის ეს მოქალაქეები მალე უკრაინის ტერიტორიაზე, ფრონტის ხაზზე აღმოჩნდებიან. Moldova, Ucraina და საქართველოს ევროკავშირის გაფართოების ტექნიკური დეტალების შესახებ ვრცელ სტატიას რადიო თავისუფლება აქვეყნებს. ჟურნალისტი რიკარდ ოიზვიაკი წერს, რომ ყველაზე კარგი შეფასებები, როგორც ჩანს, საქართველოს ექნება, რაც წლების განმავლობაში პროევროპული და შედარებით რეფორმებზე ორიენტირებული მთავრობების მუშაობის შედეგია. ავტორის თქმით, ევროკომისია ოქტომბერში ევროკავშირის გაფართოების ყოველწლიურ ანგარიშს გამოაქვეყნებს, რომელსაც განსაკუთრებით მოლდოვაში, უკრაინასა და საქართველოში ელიან. Ანგარიში დაწრულებით იქნება აღწერილი ამ სამი ქვეყნის პროგრესი და მოცემული იქნება კონკრეტული რეკომენდაციები. Რადიო თავისუფლების ჟურნალისტის ინფორმაციით, სამი ქვეყნიდან ყველაზე მეტი სამუშაო ამჟამად მოლდოვას აქვს. Გასაწევი სფეროების უმეტესობა ევროკომისიის შეფასებით ადრეულ ეტაპზეა, დანარჩენი კი მომზადების გარკვეულ დონეზე. Რაც შეეხება უკრაინას, აქ ევროკომისიის შეფასებით სფეროების უმეტესობა მომზადების გარკვეულ დონეზეა. Საჯარო შესყიდვების კონტროლის გარემო რთული და სუსტია, ასევე არ არსებობს დამოუკიდებელი ფისკალური ინსტიტუტი, წერია რადიო თავისუფლების სტატიაში. The interesting thing is actually თქვენ პროგრესი გაქვთ განსაკუთრებით ეკონომიკურ ასპექტებში, მათ შორისაა გადასახადები, საბაჟო. ამხრივ უკეთესი შეფასებები გაქვთ ვიდრე უკრაინასა და მოლდოვას. რატომ? ეს იმიტომ, რომ მრავალი წლის განმავლობაში ყავდათ მთავრობები, რომლებიც პროევროპული იყო, განსხვავებით უკრაინისგან და მოლდოვისგან. სამივე ქვეყანა ჯერ კიდევ საკმაოდ შორს არის ევროკავშირისგან, განსაკუთრებით კი მოლდოვა. საგარეო პოლიტიკის კუთხით უკრაინასა და მოლდოვას კარგი პოზიცია აქვთ. საქართველო კი მოწინავეა ეკონომიკის მიმართულებით. ეს არსებითად ნათქვამია მოხსენებაში. თქვენი ეკონომიკა საკმაოდ კონკურენტუნარიანია და უფრო მეტად შეესაბამება ევროკავშირის ეკონომიკას, ვიდრე უკრაინისა და მოლდოვის. გახსოვთ ასოცირების შეთანხმება, რომელსაც ხელი ევროკავშირთან მოაწერეთ. თქვენ განახორციელეთ მისი ნაწილი საკმაოდ ხარისხიანად. ბრაზილიაში არჩეულ პრეზიდენტს ჯარი იცავს. სახელმწიფოს ახალი მეთაურის ინაუგურაციას ქვეყანაში მასიური არეულობები, სახელმწიფო უწყებებზე შეტევები და გადატრიალების მცდელობა უძღოდა. ბრაზილიის ყოფილი პრეზიდენტი ჟაირ ბოლსონარუს მომხრეებმა არჩევნების შედეგები გააპროტესტეს. ლულა და სილვა პრეზიდენტად არცნეს და ქვეყანაში საყოველთაო დაუმორჩებლობა გამოაცხადეს. ბრაზილიის ყოფილ პრეზიდენტს მსოფლიო მედია ბრაზილიელ დონალდ ტრამპსაც კი უწოდებს. ორდღიანი არეულობის განმავლობაში სპეციალური დანიშნულების რაზმები ამბოხებულების სახელმწიფო შენობებიდან გაძევებას ცდილობდნენ. Ცრემსადენი აირი, ხელჯოხები, წყლის ჭავლი ბრაზილიელმა სამართალდამცავებმა ქვეყანაში კონსტიტუციური წესრიგის აღსადგენად ყველა ხერხს მიმართეს. დაკავებულია 400-ზე მეტი მოქალაქე, დაშავებულია ათობით ადამიანი, მათ შორის პოლიციელები. ახლა დარჩეული პრეზიდენტი ქვეყანაში მომხდარ არეულობაში ბრალს წინამორბედებს, რომელმაც არჩევნების შედეგები არ აღიარა და ბრაზილიაში მიმდინარე მოვლენებს თვალი ამერიკიდან მიადევნა. A
ასობით დაკავებული და ათობით დაშავებული. ამ შედეგით დასრულდა ბრაზილიაში სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა. ყოფილი პრეზიდენტის ჟაირ ბოლსონაროს მხარდამჭერებმა შეიარაღებული ძალების ბარიკადების გარღვევა შეძლეს და სამთავრობო შენობებში შეიჭრნენ. ძალადობრივი ხასიათის პროტესტში 3000-ზე მეტი ადგილობრივი მონაწილეობდა. დემონსტრანტები საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ და ახლა დარჩეული პრეზიდენტის გადადგომას მოითხოვდნენ. არ გჯერა, რომ ეს არჩევნები დემოკრატიულად ჩატარდა. Ძალიან ბევრი მინიშნება, რომ ადგილი ჰქონდა თაღლითობას. Იყო კორუფციის შემთხვევებიც. Პოლიციამ დემონსტრანტების წინააღმდეგ ცრემლდენი გაზი გამოიყენა და მხოლოდ 3 საათის შემდეგ შეძლო კონგრესიდან, პრეზიდენტის სასახლიდან და უზენაესი სასამართლოდან აქციის მონაწილეების გაყვანა. Акციის მონაწილეების ბრალდებების მიუხედავად ადგილობრივი მედიის ინფორმაციით არჩევნებზე თაღლითობის დანაშაულები არ გამოვლენილა. დემონსტრანტები კი მიიჩნევენ, რომ ქვეყანაში ხელისუფლების შეცვლა სამხედრო ძალის ჩარევით შესაძლებელია. მე აქ ვიმყოფები სრულიად მშვიდობიან აქციაზე, რადგან არ ვეთანხმები პრეზიდენტ ლულას თეორიებს. ჩვენ ახალი არჩევნები გვინდა, ახალი ბიულეტენები. Მოქმედმა პრეზიდენტმა ლულამ, რომელიც მოვალეობას ჯერ მხოლოდ ერთი კვირა ასრულებს, საპროტესტო აქცია დაგმოდა, დემონსტრანტებს ფაშისტები უწოდა. ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროტესტში მონაწილეობა მიიღო, ვიპოვით და სათანადოდ დავშით. ისინი გაიაზრებენ, რომ დემოკრატია თავისუფლების გარანტიაა, თუმცა ამავე დროს ის ასწავლის, რომ პროტესტის დროს საჭიროა სახელმწიფო ინსტიტუტებს პატივი სცენ. Სამთავრობო შენობებზე შტურმი და აქციის მონაწილეების მოქმედება ბრაზილიის ყოფილმა პრეზიდენტმა ჟაირ ბოლსონარომაც დაგმო. მნიშვნელოვანია, რომ ექს-პრეზიდენტ ბოლსონაროს, რომელსაც ბრაზილიელ ტრამპს უწოდებენ, არჩევნებში დამარცხება საჯაროდ არ უღიარებია. მომხდარმა მსოფლიოს 2 წლის წინ შეერთებული შტატების კონგრესში მომხდარი მოვლენები გაახსენა. ბრაზილიის სამთავრობო შენობებში შეჭრა დაგმეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და გაერომ. არსებული ვითარების ფონზე ბრაზილიის პრეზიდენტმა ქვეყნის დედაქალაქში თვის ბოლომდე საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. Pantomimis teatri ახალ სეზონს იწყებს გიგი ლორია სპექტაკლი ანარეკლი ჩვენი ყოველდღიურობის აღწერა, სადაც სიყვარული, ღალატი და დიდი ფული წინაპლანზეა წამოწეული. Ერთ მოქმედებიან დადგმაში მოვლენები თბილისში ბალერინას, მხატვრისა და ბიზნესმენის გარშემო ვითარდება. Spectacli anarekli, რომელიც pantomimis teatris scenaze მხოლოდ დღეს იქნება ნაჩვენების საქველმოქმედო. Აგაყიდული ბილეთების თანხა თეატრალური დასის გადაწყვეტილებით ხანძრის შედეგად დაზარალებულ შინდისის მონასტრის აღდგენით სამუშაოებს მოხმარდება. Სასიყვარულო სამკუთხედი, ბიზნესმენის გავლენებთან ბრძოლა და სიკვდილთან შეგუება, თანამედროვე სამყაროსთვის დამახასიათებელი ყოფითი პრობლემები. Ეს სპექტაკლი ანარეკლია. Პანტომიმის თეატრის სცენაზე, სპეციალურად დამონტაჟებულ სარკეებში არეკლილ ემოციებს მაყურებელი დღეს რამდენიმე საათში იხილავს. Biznesmenis, მხატვრისა და ბალერინას სასიყვარულო სამკუთხედის გარშემო განვითარებული ერთმოქმედებიანი სპექტაკლის იდეა ახალგაზრდა რეჟისორს გიგი ლორიას ეკუთვნის. Ხელოვანმა თანამედროვე სამყაროს ყოფით პრობლემებს ერთ პატარა ჩანახატში მოუყარა თავი და პანტომიმის თეატრის დიდ სცენაზე გადმოიტანა. რეჟისორი ასევე მთავარი როლის შემსრულებელიცაა. ჰეგელისეულის სამი ტრიადაა წარმოდგენილი: სიყვარული, ბრძოლა და მოკვდინება. Ეს მე თვითონ დავწერე და მე სურვილი გაგუჩნდა, რომ ამაზე გველაპარაკა სცენიდან, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ თანადროულია და სიყვარულს და მსგავს კონფლიქტებს დრო არ აქვს. ხშირად აი ქუჩაშიც კი მესმის ზოგზოგი ერთის მონაყოლი ისტორიებიდან გამომდინარე, რომ ეს მეს მიყვარს, იმასაც უყვარს, ასე შემდეგ ბევრი ტრაგედია მომხდარა და შესაბამისად იბადება უკვე აზრი იმისა, რომ გადმოვიტანო სცენაზე, განახორციელო და სრულიად სხვანაირად და სრულიად ახლებურად დაანახო მაყურებელს. Სხეულის სცენით გადმოცემული სპექტაკლი საქველმოქმედოა. პანტომიმის თეატრის სრულმა შემოქმედებითმა გუნდმა გადაწყვიტა შემოსული თანხა ხანძრის შედეგად დაზიანებულ შინდისის დედათა მონასტრის აღდგენას მოახმაროს. დღეს გვაქვს სპექტაკლი საქველმოქმედო. Ეს ეხება შინდისის დედათა მონასტერს, რომელსაც მოგეხსენება ხანძარი მოხდა სამწუხაროდ და ჩვენი თეატრი გვერდში დაუდგა. ეს არის არაჩვეულებრივი სპექტაკლი. საქველმოქმედო სპექტაკლი ანარეკლი თბილისის მერიის მხარდაჭერით იმართება.
Asti o drăvândel dre, 3 ianuarie da curieri 3 saadze. Dar ce trustau iorze, am del metru ce gada ce mă ugea hoba naițkă. Și-am gândit dre samit vasul, mușa obasta, hoalam de gemfite, obit nahomdis.